მოგესალმებით ყველას. დღევანდელ ვიდეოში მე მოგხვდებით იარაღის მოვლის საშუალებების შესახებ. ყველაზე მნიშვნელოვანი რაც უნდა იცოდეთ ამ საშუალებების შესახებ არის ის, რომ ეს საშუალებები იყოფა ორ ძირითად ჯგუფად: გამხსნელები და ზეთები. გამხსნელები ემსახურება იარაღის წმენდას და დენტის წვის შედეგად გამოყოფილი პროდუქტების ან ნადების და მათ შორის ტვის ულაში გავლის შედეგად დარჩენილი ნადების მოსაშორებლად. ხოლო ზეთები გამოიყენება იმისთვის, რომ იარაღის მექანიზმი იყოს დაზეთილი, ხახუნის შემცირებისთვის, ატმოსფერული გავლენის შესამცირებლად, თქვათ იარაღის ჟანგირი არ გაუჩნდეს, ძელვადიანი შენახვისთვის და იმისთვის, რომ იარაღმა არ იმუშაოს, იფუნქციონირებს უპრობლემოდ, თუნდაც გართულებულ პირობებში. მოდით დავიწყოთ გამხსნელებით. ანუ გამხსნელებზე ყველაზე მნიშვნელოვანი რაც უნდა იცოდეთ არის ის, რომ გამხსნელი სახელიდან გამომდინარე მოქმედებს შეიძლება შეგვიდეს რეაქციაში იმ მასალებთან, რა მასალებიდანაც იარაღი არის დამზადებული, უბრალოდ რა მასალებიც გამოიყენება იმისთვის, რომ მოხდეს იარაღის დამცავი, იარაღზე დამცავი დაფარვის შექმნა. მაგალითად, თუ იარაღი არის შეგებილი, რამენაირი, ანუ საღებავი ან ლაკი გამოიყენება, ანუ გამხსნელი შეიძლება რეაქციაში შევიდეს ამ ნივთიერებასთან და დააზიანოს, ასე ვთქვათ, ის დამცავი დაფარვა, რაც იარაღზე არის, რაც ჩვენ თავისთავად ცხადია არ მინდა რომ მოხდეს. ამიტომ თუ ჩვენ ლაპარაკობთ გამხსნელებზე, ვითვალისწინებთ შემდეგ რამეს. აბსოლუტური უმეტესობა გამხსნელების, მათ შორის რომელიც აქ არის წარმოდგენილი, ძირითადად არის გათვალისწინებული იმისთვის, რომ მათი გამოყენება მოხდეს ლულის არხის შიგნით, სადაც ხდება ყველაზე დიდი რაოდენობით ნადების აკუმულირება. გავმეორდები, ეს ნადები წარმოიქმნება იმიტომ, რომ დენტი იწვება და ასე ვთქვათ, გარდა ამისა, ანუ ტყვია გადის, ასე ვთქვათ, ფრაქტებში და თავისი აი იმ ასე ვთქვათ, გარსაცმი რაც არ ვარ დათვლილი სულის თვალი, მაგრამ ის გარსაცმი რაც რომელიცგანაც ასე ვთქვათ, რომელთანაც ტყვია და ტყვის გული დაცული, გარკვეული მისი ნაწილი ანუ ხდება ასე ვთქვათ, ულაში აკუმულირება. არის ორი ვარიანტი ამ ნადების მოცილების, ანუ მექანიკური ზემოქმედება, როცა ჩვენ მექანიკად ვთქვათ, სხვადასხვა ტიპის მეტალის ჯაგრისებს, ან არის ქიმიური ასე ვთქვათ, რეაქციის შედეგად ამ ნადების მოცილება. აბსოლუტური უმეტესობა გამხსნელების მუშაობს ზუსტად ამ პრინციპით. ის შედის რეაქციაში იმ ტიპიური პროდუქტებთან, რაც რჩება ულაში გასროლის შემდეგ, ხსნის მათ და გაძლევს საშუალებას, რომ ყოველგვარი ხისტი მექანიკური ზემოქმედების გარეშე ეს ნადები ამ ლულიდან ასე ვთქვათ დამოიღოთ. თუ ჩვენ ლაპარაკობთ ვთქვათ საკეტზე, დენტის კამერაზე, დენტის მილზე, ტუშზე და ასე შემდეგ, ანუ იმ დეტალებზე, სადაც ასევე ხდება დენტის წვის პროდუქტების აკუმულირება, შეიძლება პროდუქტის გამოყენება, მაგრამ გარკვეული სიფრთხილით გამომდინარე იქიდან, რაც თქვენ უკვე გითხარით. შეიძლება გამხსნელი შევიდეს რეაქციაში, იმ დაფარვასთან დაფარვაც არის თქვენი არაში გამოყენებული და დარჩეს ლაქები, მოხდეს ამ დაფარვის დაზიანება ან საერთოდ მოცილება. ეს აუცილებლად უნდა გაითვალისწინოთ. ასე რომ ჩემი რჩევა იქნება ყველასთვის თავიდან გამოიყენეთ ეს მხოლოდ ლულის შიგნით, ანუ იქ არის ყველაზე ეს აგრესიული და ყველაზე ცუდი პროცესები გასროლის დროს, ანუ მათ მიმდინარეობს ყველაზე მაღალი ტემპერატურა იქ არის და აქედან გამომდინარე მათ გამოიყენება ეს გამხსნელები. გამხსნელები გვაქვს ჩვენ ამ შემთხვევაში ორი ტიპის არის წარმოადგენელი, ერთ წარმოადგენელი, ერთი არის ჩვეულებრივი სითხე, ანუ შეგვიძლია ავიღოთ იგივე შამპული მაგალითად, ავიღოთ ავამაგრო ძელგიშერი, ავიღოთ პატარა პატჩი, ანუ ნაჭერის პატარა ნაწილი, დავასრულოთ ამ სითხეში და ასე გავატაროთ ულაში და ასე ვიმოყოთ, რომ ეს სითხე მოედოს ნულის თელზე და პირს, შევიდეს რეაქციაში ასე ვთქვათ ნადებთან და დაშალოს ის და მოხდეს ეს საშუალება მერე ულა ადვილად გაწმინდოთ. მეორე ვარიანტი არის, რომელიც სულ უფრო პოპულარული ხდება, არის ქაფი. ქაფის უპირატესობა ამ შემთხვევაში მდგომარეობს იმაში, რომ ქაფი თავისით ასე ვთქვათ ფართოვდება ლულის არხის შიგნით, იქ უკვე თქვენ ასე ვთქვათ წვალება განსაკუთრებული არ ჭირდება, ის თანაბრად მოედება პრაქტიკულად ყველაფერს, ანუ ღარებს, ღარების შიგნით, იმ ყველა კიდეში და შესაბამისად ეს ანუ რეაქცია დაიწყება და იდეაში ანუ ასე ვთქვათ წმენდის ხარისხი უფრო მოსახერხებელი არის, თუმცა თუ ყველაფერს სწორედ გააკეთეთ, ანუ ორივე საშუალება იქნება ერთნაირად ეფექტური. ეხა რა შეიძლება ზეთებს? ზეთების შემთხვევაში ანუ ხანდახან ძალიან რთული არის ხოლმე გაერკვიო, ანუ სად არის რეკლამა და სად არის რეალური სარგებელი, რომელიც შეიძლება მიიღოთ ამ თუ იმ პროდუქტის შეძენის შემთხვევაში, მაგრამ ზეთებს რა შეიძლება? უნდა ვიცოდეთ ორი რამ. ანუ ზეთი ძირითადად გამოიყენება ხოლმეობით არა წმენდისთვის, თქვა არა რაღაცა გასაკუთრებული სხვა მიზნებისთვის, ზეთის თავარი დანიშნულება არის მოძრავ დეტალების დაცვა და ხახუნის შენცირება, რომ მათი ცვეთა არ მოხდეს. იარაღის შემთხვევაში თუ არ იცით, ყოველ იარაღს ხო აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი, მიაქცეთ ამას ყურადღება, ყველა იარაღს აქ თავისი რეგლამენტი მოვლის. ეს რეგლამენტი თქვენ უნდა იცოდეთ, ამას გაიგებთ რა ვიცი ინსტრუქციიდან, რომელიც იარაღს მოყვება, ამას გაიგებთ YouTube-ის ვიდეოებიდან, გაიგებთ სტატიებიდან ინტერნეტში, მაგრამ თუ რა ვიცი მოხდა საოცრება და ამაზე ყველაფერს წმენდა არ გაქვთ, ამაზე წვდომა არ გაქვთ, ანუ მოქმედებს მარტივი წესი, თუ რაღაცა ბზინავს იარაღის შიგნით,
ანუ ის ადგილი იზეთება. ზინავს გასნიშნავს, ანუ დეტალები ერთმანეთს ეძება, დამცავი დაფარვა იშლება და ანუ ჩვენ გვაქვს სახეზე ყველა ნიშანი იმისა, რომ რაღაც ანუ კონტაქტი ხდება დეტალების, ხდება რაღაცა ცვეთა და ეს ადგილები ნებისმიერ შემთხვევაში უნდა დაიზეთოს. გარდა ამისა, ზეთი ასევე ასრულებს დამცავ ფუნქციას, ანუ ის არაზრებს საშუალებას, რომ ჰაერიდან აღებული ან პირდაპირ რაღაც წვიმის შედეგად იარაღში მოხვედრილი, ასე ვთქვათ, ნესტი, ანუ წყალი, ანუ ვიდეს პირდაპირ კონტაქტში კიმის ზედაპირთან და არ გამოიწვიოს მისი დაჟანგვა. ხანდახან ჩვენ გვესმის ხოლმე, რომ არის რაღაც ზეთები გარკვეული მინარევებით, რაც უნდა ანუ რაღაც გარკვეული საწმენდი თვისებების მათთვის მიცემას, ასე ვთქვათ, იგივე დეტის პროდუქტები დაიშალოს. იმ ადგილებში, სადაც ჩვენ გავხსნის გამოყენებას, ასე ვთქვათ, არ ბედავთ ან არ არის რეკომენდირებული, ასეთი ზეთები არსებობს, მაგრამ პრობლემები კიდევ ერთი მნიშვნელოვანი შეო, რაც უნდა გაიგავთ, წაიკითხეთ რა არის დაწერილი იმ პროდუქტზე, რომელსაც მოყიდულობ. Და როგორც წესი, ან გამოყენების ინსტრუქცია და თუ რამე, ასე ვთქვათ, გაფრთხილებები არის ან რაღაც აკრძალვები არის, ყველაფერს ზედ ნახავთ. არსებობს ესეთი მოსაზრება, რომ ზოგი ზეთი არის ინერტული, ანუ იწოვს ნესტს ამ მინარევების შედეგად და ძელვადია პერსპექტივაში ეს იწოვს იარაღის დაჟანგვას. ამის შესახებ მე ვერაფერს ვერ მეკვი, თვითონ ჯერ დაზეთილი და დაჟანგული იარაღი ერთდროულად, მე სიმართლე გითხრათ, ამ მეკვი, ამიტომ ამაზე ხოლმეობით მე ვერაფერს ვერ ვიტყვი. საბოლოო ჯამში ამ გამოცდილება ყველაფერს თუ გეტყვით, ან დაიწყეთ ახალი პროდუქტის გამოყენებას და აკვირდით, როგორ ხდება, ანუ რა შედეგები მოყვება მაგას და რა ხდება, ასე ვთქვათ, ანუ მოგწოთ არ მოგწოთ. ზეთები, რომელსაც მე ვიყენებ უკანასკნელი 6-7 წელი. იმიტომ რომ თუნდაც ანუ პატარა ზეთის ქილა არის ანუ ამ შემთხვევაში 67 მილილიტრიანი არის, ანუ შეიძლება გეხოთ ანუ წლები. გააჩნია, რა თქმა უნდა, რა ექსპლუატაციის რეჟიმში არის თქვენი იარაღი. ხო, ზეთებს რაც შეეხება, ანუ აქაც ახლა ჩვენ გვაქვს გამოდენიმე ნაირ სახეობა ზეთის, რაც არის გასათვალისწინებელი. მოდი პირველში ავიღოთ, ეს არის dry lube, ანუ ეწოდებული შრალი ზეთი. სიმართლე გითხრათ, ახლა მე არასდროს არც მსმენია და არც გამომიყენებია ამ ტიპის ზეთი. ერთადერთი გამდინარეთა, რომელიც საერთოდ ველოსპედისტი ვარ, ვიცი, რომ ველოსპედისტებს მოწონთ ეს ზეთი იმ მიზეზის გამო, რომ ეს ზეთი მაგალითად თუ თქვენ ის ჯაჭვი დაზეთეთ, ანუ ველოსპედის თავისი თვისებებიდან გამომდინარე, ის სწრაფად შრება, ქმნის დამცავ ფენას და არ იკრავს მაგავს, ანუ ჭუჭყს და ტალახს და მტვერს. ანუ ეს ცებ ყოველთვის, ანუ ჯაჭვი ყოველთვის იქნება ეს სიმპათიური სუფთა, მიუხედავად იმისა, რა პირობებში სეირნობთ თქვენ ველოსპედით, იმიტომ რომ მშრალ ზეთს არ აქვს თვისება. თუ თქვენ რა თქმა უნდა ის დაზეთეთ, თქვათ, იგივე საფოხით ან სველი ბლანკიზეთი, თავისთავად ცხადია, ის აიკრავს ჭუჭს და მტვერს და საბოლოო ჯამში მე იქნება ეს ჯაჭვი გასაწმენდი აი ამ დაბინძურებული ზეთისგან. არ ვიცი ახლა ეს რანაირად შეიძლება მიუსადაგოთ იარაღებს, ანუ თქვენ თვითონ გადაწყვეტთ, ასევე მოსაზრება, რომ ასე მაღალი სადაც ასკოდა ყინვა არის, ანუ დაბალი ტემპერატურები არის, იქაც ეს ზეთი კარგად მუშაობს, მაგრამ ამის შესახებ მე აბსოლუტურად იმდრო ყინვა ჩვენთან ანუ არ არის მაინდამაინც ისეთი, რომ რაღაც განსაკუთრებული და სერიოზული პრობლემები შეგვიძლია იარაღს, თუ ძალიან მაღლა თაში არ ხართ, ასე ვქოთ, გაგანია ზამთარში. შეიძლება ზეთს, ანუ ფილასე, რომელსაც თქვენ აიღებ, შეიძლება წაიგიხოთ ესეთი რაღაცა, მაგალითად ბენჩრესტ ლუბრიკეიტინგ განოილ. ანუ აქ არის ერთგვარი მინიშნება, რომ ეს ზეთი არის კარგი, თქვათ, რაღაც იარაღებისთვის, რომელთაც გამოიყენება ბენჩრესტში. აქვე მე არის მინიშნება, რომ ეს ანუ ეს კარგად აღწევს, ანუ იცავს ნესტისგან, ისაც გარეშე პირობებისგან. რა არის რეკლამა, რა არის სიმართლე, აქ ძართულია განსხვავება, მაგრამ თუ ეს იარაღი, თუ ეს ზეთი არის, ანუ ასე ვთქვათ, თუ მასაც ელია პენეტრეიტინგ, ეს ნიშნავს, რომ ესეთი ბლანტი არ არის, სიბლანტე მას არ აქვს და ანუ შეაღწევს ყველგან და მოედება ყველაფერს. რაც უფრო ბლანტი არის ზეთი, შესაბამისად ის ნაკლებად მოედება ყველაფერს. მოდებას რაც შეეხება, აქაც უნდა გაითვალისწინოთ შემდეგი რამე. ზეთის ადგილი არის მხოლოდ კინის და პლასმასის დეტალებზე, იმიტომ რომ პლასმასი პრინციპში მდგრადი არის ზეთის ამბობისგან, ნუ ყოველთვის პლასმასები რაც ერთში გამოიყენება. თუ ჩვენ ვლაპარაკობთ ხის დეტალებზე, ანუ ხის დეტალებს ზეთი არ უნდა გაიკაროს. არც ზეთი და არც გამხსნელი, იმიტომ რომ ხეს ასე ვთქვათ, ისედაც ფაქიზი მასალა არის, ორგანული მასალა არის და არ არის საჭირო, რომ ან გამხსნელი ან ზეთი იყოს მასთან კონტაქტში, უბრალოდ შეიცავს ამ პროდუქტს და მე შეიძლება ან დაზიანდეს, ან თავისი თვისებები დაკარგოს, ან უბრალოდ რაღაც კოსმეტიკური დაზიანება მიიღოს. ანუ ესეც არის ძალიან მნიშვნელოვანი. ზეთის გამოყენებისას ასევე უნდა გაითვალისწინოთ, რომ ბევრი ზეთი ყოველთვის კარგი არ არის და ასევე კიდევ ერთხელ ვიძახი, ანუ წაიკითხეთ ეს ინსტრუქცია, რომელიც მოყვება თქვენ იარაღს. თუ იარაღს არ მოყვა ინსტრუქცია, ეს ინსტრუქცია წარმოებლის საიტზე ყოველთვის იქნება ადრთული და წაიკითხეთ კარგად, რა არის იქ დაწერილი, ამ იმის შესახებ, რა შეიძლება დაიზეთოს, რა არ შეიძლება დაიზეთოს. უმეტესობა თანამედროვე იარაღები ძალიან გავს ერთმანეთს კონსტრუქციულად და აქედან გამომდინარე მოვლის რეგლამენტიც იგივე არის, მაგრამ არის გამონაკლისები და ამ გამონაკლისების შესახებ თქვენ როგორც ასე დიალოგის პრობლემა ვალდებულები ხართ, რომ იცოდეთ. ზეთის შემთხვევაში ახლა აქ ჩვენ არ გვაქვს წარმოდგენილი პრინციპში სპრეი, ანუ არის ხანდახან ესეთი სპრეის ფორმით არის ხოლმე და ახლა რაც არის კარგი, იმიტომ რომ თქვენ არ გიწევთ ხოლმე წვალებით, ფუნჯებით და სხვადასხვა საშუალებებით, რასაც იყენებთ იმისთვის, რომ ეს ზეთის ასე ვთქვათ ხელი ფენა დაიტანოთ იარაღზე,
მე არ მომწონს პრეები, მაგრამ ჩემი პირადი მოსაზრება არის, რომ სპეი ძალიან ბევრზე ხარჯავს, ანუ ფანტავს ესეთ ყველაფერსებს ხოლმე. მე მიჩვენია ხოლმე მაგალითად დაახლოებით რაღაცა ესეთი თავისი აპლიკატორით არის ამ შემთხვევაში და გაძლევს საშუალებას, რომ ესეთი ზუსტად იმ გამოიყენოთ, სადაც თქვენ გჭირდება. თუ ეს საკმარისი არ არის, შეგიძლიათ უბრალოდ ანუ რაღაც სახატავი პატარა ფუნჯი იყიდოთ, ან ნებისმიერ ტიპის ფუნჯი იყიდოთ და ეს ფუნჯი გამოიყენოთ იმისთვის, რომ ეს ზეთის თხელი ფენა დაიდამოთ იარაღს. ანუ ზეთი არ უნდა გადმოდიოდეს გარეთ, არ უნდა გასდიოდეს იარაღს. ანუ ბევრი ზეთი არის ცუდი, ამ ზეთს უნდა იყოს ზუსტად იმდენი, რომ დაიცვას ხილის დეტალები და უზრუნველყოს ხახუნის შენცირება. რაც შეეხება ახლა თვითონ წარმოებულ კომპანიებს, და ვიზებს სანამ წარმოებულ კომპანიებზე გადავალ, შეიძლება კიდე საფუძვზე ვილაპარაკოთ, ანუ ესე ტაოტი. ტაუტი გამოიყენება ხოლმე იარაღში და ანუ თუ ჩვენ ვაპარაკობთ ტაუტზე და ზეთზე, აქ არის ორი ძირითადი წესი. ანუ ყველა დეტალზე, რომელიც ერთმანეთს მიმართ, ანუ დაახლოებით ესეთ ანუ როგორ ვთქვათ, ანუ მიბჯენილ ხახუნს განიცდის, შეიძლება ასე ვთქვათ, საფუძვის ანუ ტაუტის გამოყენება, იმიტომ ეს ყველაზე ეფექტური მან იქნება. თუ ჩვენ ვაპარაკობთ მაგალითად დამყარებულ მექანიზმზე, ერთად წოდებულ clockworks ასე ძახიან ამერიკელები, სადაც დეტალები ბრუნავენ, ანუ მძრავობენ, ანუ რთული რთული ფორმის არიან და პატარები არიან, იქ ჩვენ ტაუტს არ ვიყენებთ, იქ ჩვენ ვიყენებთ ჩვეულებრივ ზეთს. ტაუტი გარფერ არ საქმემდე, ტაუტი შეიძლება იყოს წებოვანი და ამ ტაუტის მოხვედრა, ანუ იგივე დამყარებულ მექანიზმში შეიძლება გამოიწვიოს ასე ვთქვათ რაღაც გარკვეული პრობლემების წარმოქმნა. ტაუტს ვიყენებთ, ახლა მოდით ავიღოთ ანუ ტიპიური აპლიკაციები, ეს შეიძლება იყოს იარაღი, რომელიც ტირში გამოიყენება, რომელიც ანუ მუდმივად ისვის და იქ ძალიან დიდ დაფითვას განიცდის და მაგალითად შეიძლება საკეტი დაიზეთოს ამ საკეტზე მოხდეს ანუ ამ ტაუტის გამოყენება, რომ თქვათ ანუ საკეტის ზურგან მოძრაობისას, ან მაგალითად საკეტი, რომელიც 15-ის აპერში მოძრაობს, იქაც შეიძლება ტაუტის გამოყენება, რომ ხახუნი შეცვლდეს და ამ იარაღმა ცოტა უფრო დიდი ხანი გაძლოს იმ ტირში, იარაღი მუშაობს ცვეთაზე. ანუ ლაპარაკი იმაზე არ არის, როდის რო ეს იარაღი გაიცვიდება ან გაფუჩდება, ლაპარაკი არის იმაზე, როდის გაფუჩდება და გაიცვიდება. ამიტომ იქ ბევრი ზეთი, რა თქმა უნდა, თავისთავად ცხადია, მაგრამ ჩვენ ზაა ესეთი ტაუტები არის აბსოლუტურად ძალიან საჭირო. მაგრამ თუ ჩვენ ლაპარაკობთ ანუ იარაღზე, რომელიც გამოიყენება სანადირო სეზონის დროს, უბრალოდ ტირსასიარულოდ, რეჯესასიარულოდ, თავისთავად ცხადია, ანუ იქ ესეთი საშუალებები ალბათ იქნება ზედმეტი და ჩვეულებრივი ზეთი იქნება აბსოლუტურად საკმარისი. ზეთი ხა არ რამდენად თქვენც ამ არ უთხრება, შეიძლება გამოშვეს, ის შეიძლება თქვა მოვიდეს, ანუ ფენა შეიძლება ასე თქვა დროთა განმავლობაში დაკეთს, ამიტომ იარაღს პერიოდული დაზეთვა ყოველთვის ჭირდება, მაგრამ გამეორდები რა, ანუ ჩვეულებრივი ექსპლუატაციის პირობებში აი ესეთი ფიქილი თქვენ უნდა გეყოთ ძალიან ძალიან დიდი ხანი. კი, ზოგი ადამიანი ხედავს ტრანსფორმატორის ზეთს, მანქანის ზეთს, სადაც ვაგანეძებენ ზეთს, მაგრამ ამის საჭიროება რეალურად არ არის, იმიტომ რომ დიდ ეკონომიას თქვენი ვერ ნახავთ. ერთი ადამიანი ამ ფულს ეკონომიკურ უბრალოდ ვერ ამოიღებს, ეს პროდუქტები არ არის ცნობილი და გამეორდები, ანუ ერთხელ რო იყიდით, წლების განმავლობაში გეყოფათ. კარგი, რაც შეეხება ახლა წარმოებლებს, ანუ ამ შემთხვევაში აქ არის წარმოდგენილი ანუ ორი ძირითადი წარმოებელი, ზარი ჰოუსი, რომელიც ნუ ძალიან დიდი ხანია, ანუ დაკავებული არის ამ იარაღის მომცროს პროდუქტების გამოშვებით და პირადად ჩემთვის ანუ ეს არის ფავორიტი საშუალება, იმიტომ რომ მათი გამხსნელები ძალიან აგრესიული არ არის და ეს ახალი მოთხოვნა არის, რომ სუნი არ კონდეს, იმიტომ დახულ სივრცეში გამხსნელის გამოყენება გარკვეულ საფრთხეს უკავშირდება, ანუ ის ორთქდება და მისი შესუნთქვა თავისთავადია კარგი ორგანიზმისთვის არ არის. მითუმეტეს დიდი რაოდენობით და მითუმეტეს ხანგრძლივი დროის განმავლობაში ანუ ვენტილაცია არის ერთ-ერთი მოთხოვნა, მაგრამ რაღაცები იცვლება, ანუ ქიმიას დაკეთდება და ამებს უმეტესობას აწერია, რომ არის ეკოფრენდლი, ანუ კანცეროგენებს არ შეიცავენ, ანუ სუბტაზეთი არის, ანუ მაჩურის სუნი არ აქვს ისეთი, რომ თქვა შეგაცუფოთ დახულ სივრცეში, ანუ თქვენ ბინაში თქვენ ოთახში იარაღის წმენდისას, ანუ ხოლმე ეს ყველაფერი შეიძლება ძალიან გავს იმასაც იყო 100 წლის წინ, მაგრამ გაუმჯობესებები მაინც არის და ეს გაუმჯობესებები როგორ გითხარით, ძირითადად არის რომ ზემოქმედება ბუნებაზე ადამიანზე შენციდეს, ანუ ამ წელს შემიწის. ხო, გარდა ამისა არის კიდე ძალიან პოპულარული და შედარებით ახალი კომპანია, ანუ იმპროშვიდი წლების განმავლობაში, ანუ მე იმპროს ასე ვთქვათ, ასე ვიდულობდი და ვიყენებდი. მაგრამ საბოლოო ჯამში ხო გეუბნებით, ანუ გინდათ იმპროშვიდი, გინდათ ჰოუსი, ანუ არც ერთ შემთხვევაში ასე ვთქვათ, წაგებული არ დარჩებით, ანუ ორივე ეს კომპანია არის გამოცდილი, ანუ პროდუქცია მათი ძალიან დიდი ხანი იედება, ანუ არის აპრობირებული, ასე რომ წესით თქვენ ამასთან დაკავშირებით არანაირი პრობლემები არ უნდა ქონდეთ. კიდე ერთი რამე, რაც მინდა გითხრათ თქვენ, არის ის, რომ დაფიქრდით ამ კარგ შომბოლზე, ანუ აბადიეთ, უკეთეს ქართული სიტყვა მე მისთვის არ ვიცი. ჩემი რჩევა იქნება, რომ სახის პირობებში ხდება იარაღის მომსახურება, ყოველთვის გამოიყენოთ შომბოლი, რომელიც არის ფლიანი, ანუ არ იშლება სექციებად. პირველში, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ეს სექციები დაიშლება, შეიძლება პატარა არა თანხვედრა იყოს დეტალებს შორის, ან შეიძლება მათი დაზიანება უფრო მარტივი იყოს. ასეთი რაღაცა თქვენ გამოგადგებათ, რა ვიცი, წლები, ალბათ ათწლეულები, თუ ხარისხიანი ხარისხიანი შემოწყებულით. იმ შემთხვევაში, თუ თქვენ საველე პირობებში გიწევთ ხოლმე, ანუ დიდი ხანი ვარ ამ საზღვარგარეთ და რაღაცა მაშინ რა თქმა უნდა შეგიძლიათ ასეთ შემოვლებიდან ამ დასაშლელი
და არც აქ არაფერი განსაკუთრებული ასე ვთქვათ დიდი პრობლემით ყველამდე გქონდეთ. გარდა იმისა, რომ განძლეულით ასე ვთქვათ მოხერხებულობით და გულისადმი მოსაფრთხოებით, ანუ ასეთ შემთხვევაში არაფერი არ ჯობია, მე ხედავთ ის დაფარული არის. პლასმასის გარსაცმით, ანუ კინარტინაზე კონტაქტი ამ შემთხვევაში არ ხდება და აქ როგორც წესი ანუ საფის არი არის ხოლმე მოთავსებული, რაც არსებობს მოყვს რომ რაღაც ისეთი უხეში ზემოქმედება იარაღზე არ იქნება. ან გამეორდები ხა ამის ესეთი რაღაცების კიდო თქვენ არ მოგიწევთ, რა ვიცი, სპეციალ ერთხელ არ წერეთ საჩი ერთხელ, ანუ ამას კიდულობთ როგორც წესი იმისთვის რომ რა ვიცი, ეს დეტალი ან გაძლებს ალბათ რა ვიცი მრავალი წელი. ზეთი და დანარჩენი საშუალებები რამდენი იქნება რა ექსპლუატაციის პროგრამში არის თქვენი არაკეთ დანარჩენად ისვის, ანუ ლაპარაკი არის რაღაც შეგაწლები გეყოთ, შეიძლება თვეები გეყოთ, ანუ რაღაც დეტალებზე ლაპარაკი არ არის. ერთადერთი რასაც მე არ ვუჩვენ ადამიანს არის რომ რაღაც ისეთი ხისტი მექანიკური ზემოქმედება გამოიყენოთ იმ სუიერაგი გაწმინდა. მაგრამ ზოგ შემთხვევაში შეიძლება მაგალითად ესეთი რბილი მეტალისგან დამზადებული ჯაგისები გამოიყენოთ, არასდროს არ გამოიყენოთ მეტალისგან რკინისგან დამზადებული ჯაგისის დააზიანებს იარაღს. ბილი მეტალი შესაბამისად პრობილი არის ეს დეტალების განაცი არაკეთ დამზადებული და სამი ნადები არის და მოსაცილებელი არის როგორც ესე ხოლმე ესეთი ჯაგის თქვენ გამოგადგება და ესეთი ჯაგის შეიძლება შეხედოთ როგორც ასეთ მაღაზიაში ასე რა ვიცი ნებისმიერ სხვა მაღაზიაში სადაც რაღაც სხვადასხვა სამშენებლო და ეს რაღაცეები ასე ვთქვათ 1000 წელმანი იყიდება. როგორც უკვე თქვი ანუ ზეთის დანიშნულება არის პირველ რიგში ანუ ხახუნის შემცირება და იარაღის ნაწილების შენახვა და პრობლემული საიმედო ფუნქციონირების უზრუნველყოფა და ასევე ის არის ანუ დაცვა დეტალების სხვა სხვადასხვა ძირითად ნესტის ზემოქმედებისგან. ზეთს ხანდახან ხშირად იყენებენ ხოლმე საწმენდად. იმარტივ მიზეზის გამო ის არის ბლანტი ან ის ასე ვთქვათ რაღაც ერთგვარი შეიძლება ასე ვთქვათ იარაღის წყლის ფუნქციას ასრულებს, ანუ რაღაც ითქო და გახსნათ ეს ნადები რაც არის ასე ვთქვათ ამ იარაღის დეტალებზე ხო და ზეთი ამის პრინციპში გამოდგება. გამოდგება დიდი რაოდენობით საჭირო არ არის. ზეთი არის ზეთი ხო გეოვნებით აქ რაღაცა დიდი განსხვავება შეიძლება რა ვიცი 1000 წარმოებელი ზეთი კონდეთ თქვენ დიდი და განსაკუთრებული განსხვავება მან და არის განსხვავებული წება როცა წარმოებელი ცდილობს ხოლმე რაღაცა ანუ ველოსიპედი გამოიგონოს თავიდან და კარგი ამის მაგალითი არის ესეთი ზეთის სახელად ფროგ ლუბი ანუ რაღაცა თავისი ჭკუით ჯადოსნური თვისებები შეძინეს ამ ზეთს და საბოლოო ჯამში ანუ გამოისახა ეს იმაში რომ დროთა განმავლობაში თუ იარაღის გამოყენება არ ხდება ანუ ფროგ ლუბი ხდება პრაქტიკულად წებოვანი მასა და იარაღი ყურიდან გამოდის. ანუ მე ჩემი თვალით მაქვს ნანახი, ანუ ახალი იარაღი შემიძინე პრობლემები დაზეთილი, რომელიც სავარაუდოდ რაღაც პერიოდის განმავლობაში ინახებოდა საწყობში და ანუ იარაღი არის რომ პრაქტიკულად იმით რომ ყველაფერი შემიძლია იყოს ჩაწებული ამ ზეთი. ამიტომ მოგეუბნებით, ჩემი რჩევა იქნება თავი დაანებოთ რაღაც ახალ და ჯადოსნურ რეცეპტებს, იგივე ჰოუსი, იგივე ემპროშვიტი, ანუ ძალიან დიდი ხანი არის ბაზარზე და რავი პრობლემად მუშაობს და 1000 ინსტრუქტორი და 1000 სკოლა, რომელიც ასწავლის იარაღის გამოყენებას, ანუ მათ რეკომენდაციას უწევს. განსაკუთრებით ჰოუსი, იმიტომ რომ ჰოუსი თავსდები 100 წელზე მეტია უკვე რაც ბაზარზე არის და ასე ვთქვათ ასე დაპრობირებულ გამოცდილ პროდუქტებთან თქვენ შეუძლებელია უბრალოდ შეცდომა დაუშვა. რაღაც ხო აქ ხა კოსმოსურ ტექნოლოგიებზე ლაპარაკი არ არის, ანუ რომლებიც ზეთს არ მარტო ეს ორი ფუნქცია და ნებისმიერი ზეთი პრინციპში ამ ფუნქციას ჩვეულებრივად ასრულებს. არ არის საჭირო ველოსიპედის გამოგონება და არ არის საჭირო რაღაცა განსაკუთრებული ჯადოსნური ზეთის ზემო. ყველა ეს პროდუქტი თავის დანიშნულებით არის ძალიან კარგი და უნდა გამოგადგებათ თქვენ. პრინციპში დღეისთვის მე საკმარისი მოგიყევით ამ საშუალებების შესახებ. როგორც ყოველთვის მთელი ინტერნეტი, ასე ვთქვათ, მთელი თავისი ნულები რესურსებით თქვენ განდაგულებაში არის და თუ მე რაღაცა გამოჩნდა დამატებით კითხვები გაქვთ, რაღაც მოგწერეთ აქ ან მოძებნეთ ასე ვთქვათ და გამოიგვლიეთ თქვენ თვითონ. დიდი მადლობა, რომ გიყურეთ.